დღეს 4 თვე გავიდა, რაც ივანიშვილის რეჟიმს უკანონოდ ყავს დაპატიმრებული ჟურნალისტი მზია ამაღლობელი. ნეტგაზეთისა და ბათუმელების დამფუძნებელი და სხვათა შორის მზიას იუბილეა. დღეს მას 50 წელი ციხეში შეუსრულდა. ამ წუთებში ჟურნალისტები რუსთავის ქალთა ციხესთან იკრიბებიან და ლიკა ზაკაშვილი, ჩემი კოლეგა მზადაა, რომ უპასუხოს ჩვენს კითხვებს. ლიკა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. პირველ რიგში რა აქტია ეს სოლიდარობის? მე წავიკითხე პაპის სიტყვები. ძალიან გამამხნევებელი უნდა იყოს ეს და ხო, ყველა დაპატიმრებული ჟურნალისტის თავისუფლებას ვითხოვო. ეს არის პაპის პრინციპში ერთ-ერთი პირველი სათქმელი. თქვენი აქციის შესახებ რომ გითხრათ დღეს, ლიკა? დიახ, ჩვენ აქ ვართ მზიას გასამხნევებლად და რა თქმა უნდა სოლიდარობისთვის პირველ რიგში 4 თვე გავიდა უკვე რაც მზია უკანონო პატიმრობაშია. მას ჯიან სრულიად უკანონოდ სისხლის სამართლის წესით და ხო ვიკრიბებით მისი კოლეგები, მისი მეგობრები, მხარდამჭერები და გვინდა რომ ერთად ყოფნით რაღაცნაირად გავუგზავნოთ საერთო გზავნილი მზიას, რომ იყოს მხნედ და კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ, რომ ჩვენ ვიბრძვით მისი თავისუფლებისთვის და გავაკეთებთ ყველაფერს, რომ ის იყოს თავისუფალი და დაამტკიცოს თავის სიმართლე. კი ბატონო, ჟურნალისტი ქალი ციხეში ჩვენ ხშირად გვისაუბრია ამ თემაზე, მაგრამ ეს არის ნამდვილად მახასიათებელი რეჟიმების და მზია არის ძალიან სიმბოლური დამახასიათებელი ამ რეჟიმის. აქ მინდა ვიკითხო ჟურნალისტების სამომავლო მოქმედებების შესახებ. ჩვენ ვამხნევებთ მზიას ყველანი გარედან, მაგრამ კიდევ უფრო და უფრო უჭიერს ხელისუფლება, ეგრეთ წოდებული, მარწუხებს ჟურნალისტებს, მედიას. აი მზიას დაპატიმრებიდან 4 თვე გავიდა. რა დამძიმდა ამ 4 თვეში კიდევ უფრო? თქვენთვის, როგორც ჟურნალისტისთვის. თვითონ საქმის მიმდინარეობას თუ შევხედავთ და ამას ეხება ალბათ თქვენი კითხვა, ხო თქვენი ცით რომ მზია დაკავებულია ხელის გარტყმის გამო, სილის გაწმას რომ ვეძახით, რაც არ არის სისხლის სამართლის დანაშაული, თუ მაინც და მაინც დანაშაულია, შეიძლება ეს იყოს ადმინისტრაციული დანაშაული და მზიას საქმესთან მიმართებით ჩვენი მისი კოლეგების და მეგობრების მთავარი ამოცანა ჩვენთვის არის ის, რომ საზოგადოებას, რომლის შეცდომაში შეყვანასაც ცდილობს ხელისუფლება ყოველ დღე, ყველა პლატფორმით აქტიურ რეჟიმში ავუხსნათ, რომ სილის გაწმა არ არის სისხლის სამართლის დანაშაული. და თუ სილის გაწმა არ არის სისხლის სამართლის დანაშაული, მაშინ რატო ისჯება მზია ამაღლობელი? რა თქმა უნდა, მისი პროფესიული საქმიანობის გამო. მას ეს მძიმე ბრალი, ეს მუხლი სწორედ იმის გამო შეუფარდეს, იმის გამო არის პატიმრობაში, რომ ის არის ჟურნალისტი და ამით ხელისუფლებას სურს, ქართულ ოცნებას სურს, რომ გვაჩვენოს ყველა სხვა ჟურნალისტს, რომ თავისუფალი სიტყვა და კრიტიკული მედია საქმიანობა აი ესე ისჯება ქვეყანაში და რაც შეეხება საქმის მიმდინარეობას, თქვენი ცით რომ გზადაგზა იმის გამო რომ ალბათ ხვდებიან რომ საზოგადოების თვალშიც ეს ერთი შემოქნეული ხელი ყველას ესმის რომ 4-დან 7 წლამდე პატიმრობის ღირსი ვერ და არ უნდა იყოს. ცდილობენ რომ დაამძიმონ ეს გარემოებები, რაღაც ახალ ვერსიებს იგონებენ. აქ კობახიძის განცხადება გახსოვთ ალბათ რომელმაც თქვა რომ თითქოს მზიას დაავალეს, რომ ეს იყო მიზანმიმართული დავალება, ასევე გაჩნდა საქმეში რაღაცა პატაკი, უნდა მოусმინოს სასამართლომ ამ პატაკის ავტორ პოლიციელს, ნახოთ ის რა სიტყვის, მაგრამ ისინი ცდილობენ შექმნან ახალი კონსპირაცია, რომ თითქოს ეს ყველაფერი იყო ვიღაცის მიერ დავალებული, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველას კარგად გვესმის, რომ ეს ისევ და ისევ იმისთვის კეთდება, რომ მზიას ბრალი არ დაამძიმონ, უბრალოდ საზოგადოება დაარწმუნონ თითქოს, რომ მზია იმსახურებს პატიმრობას, რომ ეს იყო რაღაცნაირად დავალებული ხელის შემოქნევა, მაგრამ მე მგონი ყველას ძალიან კარგად გვესმის, რომ ეს იყო აღელვებული ადამიანი, რომელიც თვითონ გახდა უკანონო პატიმრობის მსხვერპლი, ნახა არაერთი უკანონო მოქმედებები პოლიციის შენობაში და გაღიზიანებული, გაბრაზებულმა ადამიანმა შემოუქნია ხელი, რაც არ არის სისხლის სამართლის დანაშაული. კი ბატონო, ლიკა და აქვე უნდა ვიკითხო აუცილებლად, თვითონ მზია არის ძალიან შემართებით პირველივე წუთიდან წიგნი რომელიც მას ხელში ეჭირა და ეს მოსალოდნელიც იყო რომ ის არ დანებდება ამ რეჟიმს. რამდენად მე გაძლევთ საშუალებას რომ მას უთხრათ ახლა რას ფიქრობთ თქვენ ბევრნი ერთად გარეთ ჩვენ კოლეგებს გულისხმობ, იმიტომ რომ მას არ აქვს სხვა საშუალება ალბათ გარდა ეთერის ყურებისა. მზია გახდა 50 წლის, მას ყველაფერი პერსონალური გადადებული აქვს ამ წუთას პროფესიული და მოქალაქეობრივი შეგნების გამო შეიძლება
ხდება ასე ითქვას და არაერთხელ აჩვენა შიმშილობის პერიოდშიც ხასიათის სიმტკიცე რა არის თქვენი სათქმელი მისთვის დღეს გარედან რა გინდათ რომ უთხრათ დიახ, მზია ძალიან ხნედ არის და ბოლო პროცესზეც მის კითხვებში ყველაფერი ჩანს, რასაც წერს გამოქვეყნებულ წერილებში, თუ პროცესზე გახმოვანებულ კითხვებში, რა იმართლაც რა ზიანი მიადგა ირაკლი დგებუაძის იმის ფასი, რომ მზია ამაღლობელი ახლა იყოს პატიმრობაში, ან მას ემუქრებოდეს 4-დან 7 წლამდე პატიმრობა. ამ კითხვას ხოთა შორის ირაკლი დგებუაძემ ვერ უპასუხა და საერთოდ სხვა რაღაცებზე დაიწყო საუბარი, იმიტომ რომ დიახ, მზიანი არის თითქმის მინიმალური და არც კია. თუ არის შეიძლება იყოს მორალური, რასაც თავადაც ამბობენ, რომ შეურაცხყოფილად იგრძნო თავი და კი ბატონო, თუ ეს შეურაცხყოფაა, შეიძლება იყოს შეურაცხყოფა და მაშინ კანონის მიხედვით ეს საერთოდ სხვა რაღაც არის და არა სისხლის სამართლის დანაშაული და პოლიციელზე თავდასხმა. მზიას ალბათ თავის ვერ წარმოედგინა, რომ თავისი 50 წლის იუბილეს აქ შეხვდებოდა, მინდა რომ უსურვო მხნეობა და უთხრა რომ ვაგრძელებთ ბრძოლას და ვიბრძოლებთ ბოლომდე და მჯერა რომ ჩვენი ეს ძალისხმევა, ეს შემართება და პირველ რიგში მზიას ძალისხმევა და შემართება არის ჩვენთვის მაგალითი, აუცილებლად დამთავრდება გამარჯვებით. დიდი მადლობა. მჯერა, იმიტომ რომ არავინ არ ვაპირებთ გაჩერებას და პირველ რიგში არ ჩერდება მზია ამაღლობელი, ის თავის სიმართლეს დაიცავს, ის ბოდის არ მოიხდის იმ დანაშაულის გამო, რომელიც არ ჩაუდენია, რა თქმა უნდა. ჩაუდენია სისხლის სამართლის დანაშაული. ის მას არ განუხორციელებია თავდასხმა პოლიციელს.